It's been 3 years and 6 whole months since I saw your face that night. It took 5 seconds to fall in love and 2 more to make you mine. სასოფლო მასალის განკუთვება გვაქვს ჩვენ. ოღონდ ძალიან მალე, რადგან დღეს უნდა გავემზადო და ხვალ მივდივარ, არ შეიჩნია ჩემი ესეთი სუპერ დამცხნილება. დავიწყოთ. ოღონდ ჯერ ყავა დავისხათ. ეხლა ჩვენთვის მაქვს მხოლოდ 2 საათი, რადგან ჩემ რო გავუშვი სათამაშოდ, მათ დავიწყე და დავახარისხოთ, რადგან დღეს უნდა დავამზადო ორი სანთელი და უნდა შევფუთო კიდევაც. ნახეთ, ჯერჯერობით მაქვს ასეთი შეფუთვა, ეს იყიდე აქ არის, აქ დევს სამი სანთელი. აქ დევს, ნახეთ როგორი სანთლები. ეხლა გაჩვენებთ. ხო, აქ დევს აი ასეთი სანთლები. სამი ცალი და ეს უნდა გავაგზავნო. შეფუთვაზე მაქვს შეკვეთილი ყველა ყუთები, მაგრამ მე ავიღებ ამ ყუთებს, როცა ჩამოვალ. ეხლა ვეღარ ვასწრებ და ამიტომ ჯერჯერობით ასე ფუთა ვისხათ ნატურალური ქაღალდი, ნატურალური ეს თოკი, ამიტომ სულ სასწაული. ეხლა ეს აქ გადავდოთ ცოტა ხნით. მინდოდა დღეს ჩამეწერა, რადგან მერე არ ვიცი როდის მომხერხდება ჩაწერა. დავიწყოთ ყალიბებიდან, სილიკონის ყალიბები. რას ვისხი? გავხსნათ ეს. აი ასეთი, ეს არის საშუალო ფორმა, არის უფრო დიდიც და არის პატარა. ეს არის საშუალო ფორმა, ძალიან კარგია, არის ძალიან, ძალიან, ძალიან კარგი სილიკონი, რბილი მარტო ეს ფორმა ღირს მეგობრებო 23 ლარი. თვითონ ფორმა. მაგრამ ძალიან კარგი ხარისხია. ეს დავდოთ იცით სად? აი აქ, იმიტომ რომ დღეს უნდა გავაკეთო. ფიფქი. იცით რომ ფიფქი გამახსენდა. მაგრამ ახლა არ მინდა ამაზე მოვკვლე. ძალიან დამწირა გული. ესეთი ესეც ძალიან, ძალიან რბილი სილიკონი. სილიკონი უნდა იყოს რბილი, რადგან სანთელი მერე ასე მშვიდად, კარგად და გატეხვის გარეშე გამოვიდეს აქედან. მოდით მაგრისთვის პარკს ავიღებ მაშინვე. გადი, გადი ფისო, აქ არ შემოხვიდე. სოიას ცვილი. აი ესეთი სოიას ცვილი გადასარევი ხარისხის, ამას კი უკვე გავაკეთე. სანთლები. მოდით მაგისთვის ეს აი ასეთი ფორმა, სადაც არის სასაჩუქრე ყუთი, ნაძვისფრო და თოვლის ბაბუა. ამისგან მერე გაჩვენებთ რას გავაკეთებ. ესეც უნდა იყოს ძალიან, ძალიან კარგი სილიკონი. აი, ასე. მოდით ჯერ ყალიბები. აი ასეთი. ასეთი ფორმის. მე ვაკეთებ ინტერიერულ სანთლებს და აი ამ ჩემს კლასიკურ სანთლებს. ამას ჰქვია ჭვავი, როგორც გავიგე. ჭვავის და ინტერიერულ სანთლებს ვაკეთებ მე. უკვე გადავწყვიტე. მაგრამ ამაზე იქნება ცალკე ვიდეო. ახლა არა. და გავაკეთებ. სხვათა შორის ძალიან კარგი მაღაზია ვიპოვე. აი ესეთი ლამაზი ნაძვის ხე მეთქი სანთელი იქნება. აი. ამას აქვს სპეციალური დასადგამი, ასე დავდგავთ. აქ გავხურიტავთ, რომ თოკი გამოვიდეს და აი ესეთი ლამაზესი სანთელი გამოვა. აი ასეთი ყალიბი, ასეთი ფორმის.. ესეც ძალიან კარგი სილიკონია, რბილი უნდა იყოს. დღეს ვარ სულ მესიჯებში. აი ასეთი ყალიბი, ასეთი სანთლებისთვის. ესეც ძალიან ჭირდება ორმაგი სანთლებისთვის. აი აქ რომ ჩავასხამ სანთელს, აი ასე გამოვიღებ მერე. აი ასე იქნება, აი ასეთი მრგვალი. და შემდეგ უკვე ესე იგი, აი აქაც შემიძლია ჩავასხა და აქაც შემიძლია ჩავასხა. ორმხრივია. ძალიან კარგი. აი ასეთი სანთლები. ეს ყალიბები, მეგობრებო. აი ეს გებდა 35 ლარი. წარმოგიდგენიათ? არა, მე ვიცოდი რომ პირადად ყალიბები, მაგრამ ამდენი რო გებდეს არ წარმომიდგენია. აი ესეთი. ლამაზი იქნება ძალიან. ამ ყალიბებში კეთდება სოიოს ცვილისგან სანთლები და ქოქოსის ცვილისგან სანთლები. აი ასეთი ყალიბი. აი ასეთი. და აი ასე გამოვიღებთ სანთელს. ძალიან კაია. ასევე აქაც შეგვიძლია ჩავასხოთ. ასე. და ბოლო ყალიბი აი ასეთი ულამაზესი. აი ასეთი. ლამაზი. და მაქვს კიდევ აი ასეთი გრძელი სანთლის ყალიბი. გრძელი სანთლის ყალიბები არის სილიკონის, მაგრამ სილიკონის არ მქონდა და შევუკვეთავ. აი ასეთი გრძელი, სტანდარტული კონუსის ტიპის ყალიბი. აი ასეთი სანთელი გამოვიღებ. ეს რაც ეხება ყალიბებს და სოიოს ცვილს. ქოქოსის ცვილიც მჭირდება, რა თქმა უნდა. ამას აქ ჭირდება, რომ არ გასწყდეს და არ გამოფუჭდეს. ძალიან უფრთხილები. აი ესე რომ შევუკვეთე აქ მგონი არის 100 ცალი. უფრო პატარები 100 ცალი. ჯამი. სოიოს, ნუ ცვილების გასადმობიჯამი, ამას ვძებთ უბრალოდ ქვაბზე, შემიძლია ვიყიდო პლიტაც და რაღაცა, მაგრამ ჯერჯერობით არ მჭირდება, იმიტომ რომ ესეც კარგია. სად გადიხარ ფისო? ასევე ვიყიდე აი ესენი სტიკერები, რომ აი ეს ენი მივაკრა ყალიბს. ფისო. ფისო. სტიკერებს მოდით და აი ამ ბაქში ჩავდებ მალე. ფიტილის დამჭერი. თუმცა ფიტილის დამჭერად მე შემიძლია მოვიხმარო სუშის ჯოხები. მაგრამ ეს ვიყიდე რომ მქონდეს და აი ასეთი პრიალები. ვაიმე. ძალიან ლამაზები. აი ასეთი ბრჭყვიალები. აი ყველაფერი ბრჭყვიალები. ბრჭყიალებს რომებს ერთად ჩავდებ აი აქ. შემდეგ ვიყიდე აი ესეთი თერმომეტრი. თერმომეტრი, რომ ვნახო რა ტემპერატურის არის ცვილი. აი ასეთი საღებავები, სპეციალური სანთლის საღებავები. სხვადასხვა ფერებში. მოკლედ, ძალიან ლამაზებია და ძალიან ლამაზ ფერებში არის ეს საღებავები. 24 ფერი. და რა ვიყიდე კიდევ? ხო, მეტი არაფერი. იმიტომ რომ დანარჩენი ყველაფერი თქვენ იცით და გაქვთ ნანახი. აქ ვიპოვე აი ასეთი სასანთლე, ეს არის ასე ვთქვათ რეტრო. ძალიან მაგარია, სანთელიც კი არის, მაგრამ ეს არის ცალეული პარაფინი. მე ეს მინდა მოვასუფთავო, ოღონდ მერე რო ჩამოვალ და გავაკეთო ულამაზესი სანთელი. ნახეთ რა მაგარია, ძალიან მომეწონა. ასე. ეს ყველაფერი იცით და გინახავთ. ეს არის ჩემი შესაზღვითი ქაღალდი, ძალიან კარგი ხარისხის სხვათა შორის და სად მაქვს მე აი სხვადასხვა არომატი. მაგრამ არომატები მაღლი არ შეგნათ, ეს იყო და ეს. შეიძლება გაგიზიაროთ ვლოგი ჩემი წასვლის, ანუ იქ ყოფნის, ძალიან ლამაზი ადგილებია და გაგიზიარებთ აუცილებლად. კარგად, დღეს გავაკეთებ სანთელს და ამ ვიდეოსაც გაგიზიარებთ ოღონდ საღამოსკენ.